საქართველოში დაბადებულ ბავშვებს მხოლოდ ნაწილობრივ დაახლოებით 60% შეუძლიათ საკუთარი პოტენციალის რეალიზება და პროდუქტიულობის იმ ხარისხის მიღწევა, რომელიც სრულყოფილი საშუალო განათლების მიღების შემთხვევაში ექნებოდა. BMCG Research-ის თანახმად, ქვეყნის ადამიანური კაპიტალის ინდექსი დღეს 0.71 მიასეც უტოლდება, მაშინ როცა განათლების ხარისხის გაუმჯობესება ადამიანური კაპიტალის განვითარებისთვის ერთ-ერთი ძირითადი წინაპირობაა. რატომ ვერ აძლევს განათლების სისტემა ქართულ ახალგაზრდებს საკმარის ცოდნას შრომის ბაზარზე თავის დასამკვიდრებლად? თემაზე საუბარს სტუმრებთან ერთად განვაგრძობთ გიორგი ხიშტოვანი, PMC კვლევითი ცენტრის დირექტორი და პაატა პაპავა, განათლების ექსპერტი. მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. როგორ ფასდება ზოგადად ამ ინდექსით განათლების დონე და რამდენად საგანგაშოა ახლა ეს 0.71? მოგესალმებით, პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის. ფასდება ორი კრიტერიუმით. პირველი ეს არის წლები, რა წლებსაც ბავშვები უთმობენ განათლების მიღებას, აქ იგულისხმება სკოლამდელი განათლება, სასკოლო განათლება პირველი სკოლისა, და მეორე არის უკვე ის შედეგები, რა შედეგებსაც ასე ვთქვათ აჩვენებენ მოსწავლეები სხვადასხვა აღიარებული ტესტის, ასე ვთქვათ, ტესტის პაკეტების დროს. და აქ ასე ვთქვათ მსოფლიო ბანკის შემუშავებული ინდექსი არის და მსოფლიო ბანკი ამბობს, რომ რამდენი წელი უთმობს ახალგაზრდა განათლებას და ის პერიოდი, რაც დაუთმო განათლებას და ის შედეგები, რაც მიიღო ამის საფუძველზე, რომელი განათლების საფეხურის დონეს უდრის. ანუ მაგალითად, თუ სწავლობ 12 წელი, მაგრამ შედეგები მაქვს დაბალი, ეს ნიშნავს იმას, რომ 9 წლის განათლება მივიღე 12 წლის განმავლობაში, რაც უარყოფითად ფასდება. თვითონ ეს ინდექსი რამდენ წლის ადამიანებში დგინდება? ანუ 30-ისაც და 12 წლის ბავშვებში პირობითად? არა, ანუ ამ ინდექსში გათვალისწინებული არის, აქ დამატებით ერთი კომპონენტი ახლავს თან ამ ადამიანური კაპიტალის ინდექსს. ეს არის ჯანმრთელობის თემაც, ანუ არის ჯანმრთელობა და განათლების თემები და ადამიანური კაპიტალის კონკურენტუნარიანობა განისაზღვრება იმით, თუ ერთი მხრივ რამდენად ჯანმრთელია მოქალაქე და მეორე მხრივ რამდენად განათლებულია. აი ეს კომბინაცია არის და ამ შემთხვევაში სხვადასხვა კრიტერიუმები გააჩნია: ჯანმრთელობის დონე, წლები, რომელსაც უთმობთ განათლების მიღებას, და მესამე ეს არის უკვე ხარისხი მიღებული განათლების. ანუ ერთია ბატონო პაატა, ეს ხარისხი მიღებული განათლების თავში დაისვა კითხვა, რომ რატო ვერ აძლევს განათლების სისტემა ისეთ განათლებას, რომელსაც დაუშვათ კონსტიტუციით უნდა კონდეს ადამიანს, რომელიც ქვეყანაში დაიბადა. პირველ რიგში მადლობა უნდა გადაუხადო ამ ჯგუფს, ამ კვლევისთვის. იმდენად რამდენადაც ძალიან სერიოზული საკითხი წამოიწია ზედაპირზე. ამ კვლევის შედეგად ეს არის არამხოლოდ ის, თუ ცალკეულ სკოლაში, ან ცალკეულ ბაღში, ან ცალკეულ ოჯახში განათლება რამდენად არის ბავშვების უზრუნველყოფილი, არამედ უფრო დიდ და ფართო სურათს ვხედავთ და ვხედავთ სიღარიბის გავლენას განათლებაზე პირიქით. რა კორელაციებია სიღარიბესა და განათლებას შორის? სოციო-ეკონომიკურ მდგომარეობასა, ზოგადად მოსახლეობის და განათლების გზით რეალიზებულობას შორის. ანუ ეს არის ერთგვარი პროგნოზი, ერთგვარი სურათი, შეგვიძლია დავინახოთ, როგორი იქნება ჩვენი ბავშვების სოციალური და ეკონომიკური სტატუსი, მდგომარეობა, რეალიზებულობა კაც მომდენო აცლეულების განმავლობაში. ამ ხელს ძალიან კარგია ეს კვლევა. რეალურად სკოლაში ჩარიცხვის მაჩვენებელი დღესდღეობით საკმაოდ მაღალია, თუმცა დღითი დღე ღმავდება სხვაობა, მაგალითად სოფლის სწავლასა და ქალაქში სწავლას შორის, ისევე როგორც საჯარო სკოლასა და კერძო სკოლას შორის. ეს თავს იწონებს დიდი ხანია ჩვენი განათლების სისტემა, რომ ჩვენთან მაჩვენებელი, ანუ ბავშვები სკოლაში დადიან. მაგრამ რა სიღებს შევხედავთ და შეიარაღებული თვალით თუ შევხედავთ ხარისხს, ჩატარებული გაკვეთილების ხარისხს, ჩატარებული გნებოთ შეფასება, როგორ აფასებენ მასწავლებლები და რა მეთოდებს და ტექნიკებს იყენებენ შეფასებისთვის ბავშვებს, რაც არის თურმე ძალიან დიდი გავლენის მქონე ფაქტორი საბოლოოდ განათლებაში მიღწევებზე. თუ ნახავთ მართლაც სტარდება თუ არა ეს გაკვეთილები სოფლად და სოფელი წავე თემაა ამ თვალსაზრისით, ჩვენ ვიცით, რომ მიუხედავად იმისა, რომ ზოგადად საქართველოში, აი საერთაშორისო კვლევებში საქართველო მაჩვენა მეტნაკლებად გაუმჯობესებული შედეგი კაც ძინა აცლეულებთან შედარებით, მაინც სოფლად ვითარება არის სტაგნაციაშია ერთგვარად. დიახ, საერთაშორისო შეფასებები ახსენეთ და მე მახსოვს ერთ-ერთი შეფასება, რომელიც ეკუთვნოდა საერთაშორისო ორგანიზაცია პიზას, რომელმაც თქვა, რომ 15 წლამდე ასაკის ბავშვებში გონი 65% არ შეეძლო საკითხულის გააზრება და გადმოცემა და მაშინ 30 ქვეყანა შორის 22-ზე მოხდა საქართველო. თქვენი კვლევები რამდენად არის აი ამასთან მიახლოებული? თუ გივემოთ, თუ განვითარდით ძალიან ბატონო პაატა. ანუ აი ბატონო კარგად ახსენე ძალიან.
შედეგები არის საშუალო. ანუ შედეგები ცოტათი უმჯობესდება საქართველოს შედეგები და ის რაოდენობა მოსწავლეების რომელიც მინიმალურ ზღვას ძირითად კომპონენტებში ვერძლებს ცოტათი მცირდება, მაგრამ ცოტა საგანგაშო მდგომარეობა გვაქვს, აი ზუსტად რაც ვახსენეთ, პიზას შედეგების მიხედვით, შედეგებში რომელსაც აჩვენებენ შედარებით შეძლებული ოჯახის წარმომადგენლის სკოლის მოსწავლეები და გაჭირვებული ოჯახის წარმომადგენლები. იქ მაგალითად შეგვიძლია პიზასთან დაკავშირებით ვთქვათ, რომ დაახლოებით 50% ვერძლებს მინიმალური კომპეტენციის ზღვარს საქართველოს მასშტაბით, მაგრამ ცოტა საუბარი არის ყველაზე შეძლებულ 25%-ზე, იქ შედეგი არის 30%, ვინც ვერძლებს მინიმალური კომპეტენციის ზღვარს, ხოლო იქ სადაც საუბარია ყველაზე ღარიბ 25%-ზე, იქ უკვე 75%-ამდე ადის ეს შედეგი. ეს ნიშნავს იმას, რომ განათლების დონე, რომელიც ზოგადად არ არის საქართველოში მაღალი, სასკოლო განათლების, კიდე უფრო უარესდება იმ შემთხვევაში, თუ მოსწავლე წარმოადგენს, ანუ არის მოსწავლე არის შედარებით ღარიბი ოჯახიდან, ის კიდე უფრო უარეს განათლებას იღებს, ვიდრე რეალურად ხარის ხოა. ვუბრუნდებით იმ კითხვას, ვითის დავისწყეთ ამ თემაზე საუბარი, რომ მაინც უფრო კონკრეტულად რომ გავმარტოთ, თუ არის საშუალება იგივე PMC-ის მონაცემებით, რატომ არის ასეთი სხვაობა კერძო სკოლასა და საჯარო სკოლას შორის მოსწავლეებს შორის? ერთ-ერთი მიზეზი აქაც სოციოეკონომიკურ მდგომარეობაზე არის, ასე ვთქვათ, ბმა. ერთ-ერთი მიზეზი არის, რომ შედარებით მდიდარი მოსწავლეები, მდიდარი ოჯახიდან მოსწავლეები, შეძლებული მოსწავლეები ახერხებდნენ ყავდნენ რეპეტიტორები და რეპეტიტორების ყოლა იძლევა იმ შედეგს, რომ მათი შედეგები სკოლაში არ უკეთესია. გიორგი საუბარი. მინდა ხო, როგორ წესი პირიქით კერძო სკოლაში ვინც დადის, მოსწავლეებს იმათ ნაკლებად ყავთ რეპეტიტორები, პირიქით ხდება ხოლმე როგორ წესი. ანუ მოკლედ, ესე იგი, შეგვიძლია ესეთი რაღაც ვთქვა. ვისა, ვინც არის უფრო შეძლებული, ან დადის კერძო სკოლაში და ალკედან გამომდინარე, რადგან კერძო სკოლაში სწავლის ხარისხი არის უკეთესი, აჩვენებს უკეთეს შედეგებს. რატო არის უკეთესი? აი ეს მაინდა. რაც ჯობია კერძო სკოლაში? მთელი რიგი ფაქტორების გამო. აი თქვენ ძალიან და ვერ. ანუ რითი? აი მაგალითად, აი რომ ჩამოთვალოთ პოპულარულ ენაზე, ტელემაყურებელს, ფაქტორები. ყველაზე მთავარს გეთქვით. რითი ჯობია კერძო სკოლაში? ყველაზე მთავარს გეთქვით. ყველაზე მთავარს მე დაახლოებით 10 წლის წინ ჩამომიყალიბ და ძალიან კაფიოდ, როგორც განათლების სპეციალისტი და პედაგოგიკის კვლევარს ერთ-ერთს ჩამომიყალიბ და ძალიან კაფიო პოზიცია. თუ რა არის კრიტიკული ფაქტორი, ხო? ეს ფაქტორი ბევრია, მაგრამ არის კრიტიკული ფაქტორები. მათ შორის განათლებაში ხარისხის. ერთ-ერთი კრიტიკული ფაქტორი არის რამდენი სიტყვა იცის ბავშვა, როდესაც შედის სკოლაში. რამდენ უცნაურიც არ უნდა იყოს, და ამას ხმამაღლა ვამბობ, 5-6 წლის ასაკში ბავშვის საბაზისო მდგომარეობა ლექსიკური მარაგის კუთხით არის გადამწყვეტად მნიშვნელოვანი ფაქტორი. ახლა პირდაპირ ვთქვათ, შეძლებულ ოჯახებში იმის გამო რომ ბავშვს უფრო მეტ ელაპარაკებიან, იმის გამო რომ ბავშვს აქვს მეტი შეხება მედიასთან, იმის გამო რომ ბავშვს მეტი შეხება აქვს ციგნებთან, ციგნების სამყაროსთან, იმიტომ რომ ბავშვი დაყავს სხვადასხვა ადგილას, აბოგზაურებენ ბავშვს და ბავშვს უწევს სხვადასხვა ინტერაქციაში ინტენსიურად და რეგულარულად მონაწილეობა, ლექსიკური საწყისი ლექსიკური მარაგი, რომლითაც ის შედის პირველ კლასში სკოლაში, არის გაცილებით უკეთესი და მდიდარი და ღრმა და სისტემური ვიდრე ვთქვათ სოფლად, ვიდრე საჯარო სკოლაში, როდესაც ეროვნული გამოცდების შედეგებში მაღალი ქულების მქონე აბიტურიენტები ძირითადად რეგიონები და სოფლებიდან არიან. არა, ეგ ერთეულ შემთხვევებია რა. დეტალურად მე არ გამიანალიზებია სტატისტიკა, მაგრამ საშუალო შედეგები მაინც ეჭვმა კერძო სკოლების მოსწავლეებს უკეთესი ექნებათ ვიდრე საჯარო. ერთ არგუმენტს დავამატებდი, უბრალოდ თქვენ ძალიან კარგი კითხოს, მე თვითონ დამაფიქრა. ჩვენ პატარა შემაჯამებელი დოკუმენტი შევქმნით რისაფუძველზეც დაუდეთეს ანგარიში და იქ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორიც არის. აი ამ სოციოეკონომიკური ჯგუფებიდან რომელი ჯგუფის წარმომადგენლები უშვებენ ბავშვებს სკოლამდელ განათლების დაწესებულებებში, სხვადასხვა ბაღებია ყველა ცნობი, მაგრამ და იქაც ჩანს საინტერესო დინამიკა. შედარებით ასე ვთქვათ დაბალ შემოსავლიანი ოჯახებიდან მხოლოდ 40% უშვებს სკოლამდელ დაწესებულებებში, ხოლო მაღალ შემოსავლობებიდან 70. ანუ აქაც ერთ-ერთი მიზეზი ეს არის, რომ პირველ რიგში ის ვინც არის უფრო შეძლებული სკოლამდე უკვე ცდილობს ბავშვს მისცეს რაღაცა ნომის განათლება,
შესაბამისად იქიდან კიდე ბევრი უშვებს უკვე კერძო სკოლაში თავის შვილს, რადგანაც მიაჩნია, რომ კერძო სკოლაში უკეთესი ხარისხია, ხოლო აქედან გამომდინარე გვაქვს რეალობა, რომ კერძო სკოლაში უფრო მომზადებული ბავშვები მიდიან და შესაბამისად კერძო სკოლის შედეგებიც უკვე ავტომატურად უკეთესია. განსაკუთრებულ ვერბალური ინტელექტის ზომას უწევს განათლების სამინისტროს, თუნდაც აი ამ ბოლო კვლევების მიხედვით. ანუ პირველი რის გამოც ერთ-ერთი მიზეზი რაც იყო ჩვენი ამ დოკუმენტის მომზადების იყო ის, რომ თვითონ სისტემური პრობლემა გვაქვს და შესაბამისად ერთი რეცეპტით განათლების რეფორმის ფარგლებში, რომ ყველა ჯგუფის პრობლემა გადავჭრა და არ შეიძლება. შესაბამისად აი განსაკუთრებულად ყურადღება მისაქცევი არის ჩემი აზრით სოფლად განათლების რეფორმაზე, განსაკუთრებული ყურადღება მისაქცევი არის პრობლემაზე, რაცაც ქვია რეპეტიტორობა, რადგანაც ის, ანუ პრობლემა არ არის, რეპეტიტორობა იდეაში გამოსავალია იმ პრობლემიდან, რაც გვაქვს და პრობლემა არის, რომ რეალურად შეიძლება სასკოლო პროცესი დიდ წილად, განსაკუთრებით მაღალ კლასებში, გასულია სკოლიდან. ანუ სოფლად საკითხებს უნდა მიექცეს ყურადღება, სოციალურად დაუცველ ჯგუფების სიტუაციას განსაკუთრებული ყურადღება მიექცეს და განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის, რომ ჯგუფების მიხედვით გამოსავლებს ვეძებოთ და არა ერთ გამოსავალს ყველასთვის. ერთი გამოსავალი ყველასთვის არის. ძალიან დიდი მადლობა. ერთის ფრუფი ფიქრობთ მშობლებისთვის. სკოლამდელი განათლება დავამატოთ ამ საუცილებლად. თან იყო თქვენი კვლევის საგანი. ერთის ფრუფი ფიქრობთ, რომ ბატონი პაატას მოსაზრება მშობლებისთვის საკმაოდ ოპტიმისტურია, გამომდინარე იქიდან, რომ გვაქვს თუ არა საშუალება, რომ შვილი მივიყვანოთ კერძო სკოლაში, არა აქვს ამას მნიშვნელობა, როგორც ექსპერტები გვეუბნებიან. მთავარია მისი საბაზისო ცოდნა და რას ვაძლევთ მას სკოლამდელ ასაკამდე სახლში უკვე და რა უნარჩვევებს იძენს ბავშვი ზუსტად საბავშვო ბაღის ასაკში. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენი სტუმრები იყვნენ გიორგი ხიშტოვანი, PMC კვლევითი ცენტრის დირექტორი და პაატა პაპავა განათლების ექსპერტი.